პარტიამ მესამე ძალა სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერმა აჭარის მაジョრიტარობის კანდიდატები და გუნდის წევრები დაასახელა. ბათუმში პარტიული სიის სათავეში ბექა დიასამიძეა. პარტიის ლიდერმა ქვეყნის მასშტაბით არსებულ პრობლემებზე ისაუბრა და განაცხადა, რომ უსამართლო აწმყოს ძინა აღამდეგიბრძოლებს. როდემდე უნდა ვიცხოვროთ ქვეყანაში, სადაც ახალგაზრდები დავისახს ხედავთ? როდემდე უნდა ვიცხოვროთ ქვეყანაში, სადაც გვისმენენ? როდემდე უნდა ვიცხოვროთ ქვეყანაში სადაც გვითვალთვალებენ. როდემდე უნდა ვიცხოვროთ ქვეყანაში, სადაც დღევანდელ საძაგლობას მუდმივად царსულით ამართლებენ. 2 ოქტომბერს ჩვენ გვაქვს ორი დიდი ამოცანა ჩვენს თვალწინ. ერთი, რა თქმა უნდა, შევცვალოთ ხელისუფლება. მაგრამ მეორე არ დაუბრუნდეთ царსულს. გავაგზელოთ გზა მომავლისკენ, ავირჩიოთ სიახლე, ავირჩიოთ საქმის კეთება, ავირჩიოთ ის რაც სიკეთეს მოუტანს საქართველოსში მაცხოვრებელ ადამიანებს. ყველანი დამეთანხმებით იმაში რომ დღეს არჩევნებიდან არჩევნებამდე ცხოვრობთ. აი ელემენტარულად ქალაქის ტერიტორიაზე ხოლო და არჩევნების დროს ხდება ასფალტის დაგება, მოპირკეთება, არჩევნები ჩაივლის და არჩევნების შემდეგ ავიწდებათ ეს ხალხი. ამიტომ ჩვენ, ჩემ მოთანამქალებო, ჩემ გუნთან ერთად, ჩემ ახალგაზრდებთან ერთად ჩემ ძლიერს, რომელსაც არეზარება და არეთაკილება შრომა. ჩვენ მზად ვართ, რომ 3 ოქტომბრიდან დავიწყოთ დაუყოვნებლივ იმ მოგვარებელი პრობლემების გადაჭრა და მოგვარება, რაც აქამდე ბათუმს აწუხებს.